სამედიცინო ხერხის საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას თქვენ უყურებთ ახალ 3 საათზე სოსოკაციდაძესთან ერთად. ხმავრი იყო დღეს გურჯაანში გამგეობის შენობასთან სტიქიისგან დაზარალებულები ქართული ოცნების წარმომადგენლებთან ერთად კომპენსაციების მოთხოვნით აქციას მართავდნენ. სიტუაცია მაშინ გამწვავდა, როცა ერთ-ერთმა დაზარალებულმა ქალბატონმა გამგებელთან შეხვედრა სცადა. გამგებლის მისაღებში მომხდარ ინციდენტს მეცხრე არხის გურჯაანის ბიუროს რეპორტიორები იღებდნენ, როცა პოლიციელმა მისაღების კარი ძლიერად მოხურა და თეა ალავერდაშვილს ხელი მოყვა. ჟურნალის მარჯვენა ხელის მტევნის ძვალი აქვს გაბზარული, ამიტომ ახლა გურჯაანში მეცხრე არხის თელავის ბიურო მუშაობს. Პირდაპირ ეთერში კახეთიდან კახა კუპატაძე ისაუბრებს დეტალებით. კახა, რა სიტუაცია ამ დროისთვის გურჯაანში? მოგესალმები სოსომ. დღეს დილიდან გურჯაანში ქართული ოცნების კახეთის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლების მხრიდან ინფორმაციული ხასიათის აქცია მიმდინარეობდა. ისინი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან სახელმწიფო ბიუჯეტში ჩარიცხული 80 მილიონი ლარის შესახებ ინფორმაციას მოსახლეობას აწვდიდნენ და ადგილობრივებს ეუბნებოდნენ, რომ აღნიშნული თანხა სტიქი დაზარალებულ ოჯახებს უნდა გადაერიცხოს და სრულყოფილად იქნეს ანაზღაურებული მიყენებული ზარალი. ამ აქციის მიმდინარეობის დროს ერთ-ერთი სტიქი დაზარალებული ქალბატონი მივიდა და ორგანიზატორებს განცხადა, რომ ადგილობრივი ხელისუფლება მას არ ეხმარებოდა და უყურადღებოდ იყო დარჩენილი. მის შემდეგაც კოალიციის წარმომადგენლებმა ეს ქალბატონი თელავის გურჯაანის გამგებლის მისაღებთან აიყვანეს, რა დროსაც მოხდა ინციდენტი და სერიოზულად დაზარალდა მეცხრე არხის კახეთის ბიუროს ჟურნალისტი თია ალავერდაშვილი. ის ჩემთან ერთად იმყოფება და კონკრეტულად თუ რამ გამოიწვია ინციდენტი, ამის შესახებ დეტალურად თავად თია ისაუბრებს. თია, რა მოხდა გამგებლის მისაღებთან? დღეს მას შემდეგ, რაც აქციის ორგანიზატორებს მიაკითხა სტიქი დაზარალებულმა ქალბატონმა ქეთევან თათნაშვილმა და განაცხადა, რომ ერთი თვის განმავლობაში მას არ ექცეოდა არანაირი ყურადღება ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან, აქციის ორგანიზატორებმა გადაწყვიტეს თავად მიეყვანათ ეს ქალბატონი გურჯაანის გამგებელთან. იქნება ამ ფორმით მიეთ მაინც მიეღო ამ ქალს მისი კუთვნილი დახმარება, რომელსაც ის ერთი თვის განმავლობაში ვერ იღებდა. და ჩვენ დავინტერესდით სხვა ტელეკომპანიის ჟურნალისტებთან ერთად ამ ფაქტის გაშუქებით და შევედით ამ დაზარალებულ ქალბატონთან და აქციის ორგანიზატორებთან ერთად გურჯაანის გამგეობის შენობაში. ადგილზე იმყოფებოდა მხოლოდ გამგებლის მოადგილე გიორგი პეტროსაშვილი, რომელმაც ჩვენი მის ოთახში შესვლის დროს მოითხოვა, რომ კატეგორიულად მოითხოვა დაგვეტოვებინა მისი სამუშაო ოთახი. მიუხედავად აქციის ორგანიზატორების მხრიდან თხოვნისა, რომ მას მოესმინა ამ დაზარალებული ქალბატონისთვის, რათა მიიღო ამ ქალბატონს მისი კუთვნილი დახმარება, გამგებლის მოადგილემ ოთახი დაგვეტოვებინა არა მარტო ჟურნალისტებს და აქციის ორგანიზატორებს, არამედ ოთახიდან კატეგორიული ტონით გამოუშვა დაზარალებული ქალბატონიც, რის შემდეგაც გამგებლის საჯარო მისაღებში ეს ქალბატონი ნერვიულობის ნიადაგზე გახდა ავად და გამოძახებული იქნა სასწრაფო დახმარების მანქანა. ამ დროს გამოიძახეს პოლიციაც გამგეობის წარმომადგენლებმა და ჩაიკეტა ჟურნალისტებისთვის საჯარო მისაღების კარები. მე მინდა აღნიშნო, რომ ქალბატონი რომელიც ავად გახდა, იმყოფებოდა არავის სამუშაო ოთახში არ იმყოფებოდა, ეს იყო გამგებლის საჯარო მისაღები, სადაც რომელიც ღია ყოველთვის მოქალაქეებისთვის და რატომღაც ამ დღით დაიკეტა ჟურნალისტებისთვის. ჩვენ ვცდილობდით ჟურნალისტები ამ მისაღებში შესვლას, რათა გაგვეშუქებინა და ამ ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობით დაინტერესებულიყავით. თუმცა იმ დროს, როდესაც მე ვიდექი კარებთან და ვცდილობდი კარების შეხსნას, ორმა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა ადამიანმა შეგნებულად მე ხმამაღლა შემეცნე ამის განცხადება. ისინი მეყურებდნენ, რომ კარებზე მეკიდა ზუსტად ხელი, მთელი ძალით მოაჯახუნეს ინერციით გამგებლის მისაღების კარები და ოთხივე თითი ჩამატანეს კარებში, რის შედეგადაც მე მივიღეთ იმ დაბეჭდილება და მაქვს თითების გაბსარვა. ამის შემდეგ მე აღმოჩნდი უკვე გურჯაანის საავადმყოფოში და დიაგნოსტიკურ ცენტრში, სადაც ამესვა ეს დიაგნოზი. დიდი მადლობა თიამ. ეს იყო თია ალავერდაშვილი, მეცხრახის კახეთის ბიუროს ჟურნალისტი. ეხლა ჩვენ შეგვიძლია ინციდენტის ამსახველი ვიდეო მასალა პირდაპირ ეთერში ვნახოთ. ¡Ah!
Incidents, რამდენიმე თვითმხილველი წყავდა, მათ შორის მედია საშუალების, სხვადასხვა მედია საშუალების, ჟურნალისტები და საჯარო მოხელეები. Მაგალითად, კახეთის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი გელამ თიულიშვილი ამბობს, რომ აღნიშნული პირი, რომელმაც თიალავერდაშვილს კარებში ხელი მოაყოლა, არის გურჯაანის პოლიციაში მუშაობს და ის უხეშობაში ხშირად არის შემჩნეული. ჩვენ შეგვიძლია თვითმხილველების კომენტარები მოვისმინოთ. როდესაც მოვითხოვეთ მისაღებში შესვლა, რამდენიმე ადამიანმა წინააღმდეგობა გაგვიწია. ის არ ვიცი ისინი გამგეობის თანამშრომლები იყვნენ თუ პოლიციის თანამშრომლები იყვნენ. კარს თიალავერდაშვილი როდესაც კარში შედიოდა, მას ხელი მოაყოლა ორმა ადამიანმა, საკმაოდ დიდი ინერციით მოაჯახუნეს კარი და კარი ვინც მოაჯახუნა, დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, რომ ეს არის პოლიციის თანამშრომელი. ჩემთვის მისი ზუსტი ვინაობა, ანუ სახელი და გვარი უცნობია, თუმცა გვაქვს მისი ვიდეო გამოსახულებაც, ფოტოკადრიც. მიუხედავთ იმისა, რომ ინციდენტს შეეძნენ საჯარო მოხელეები, ჟურნალისტები და თავად პოლიციელები, ამ დრომდე ფაქტთან დაკავშირებით სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან დაინტერესება არ ყოფილა. დიდი მადლობა, კახა კუბატაძე საუბრობდა გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში. ჯარიმის გადამხდელობის გამო ქართული ოცნების ანგარიშ გადაღადაედო დაწყებულია აღსრულების პროცედურა. კოალიციაში შემავალი პოლიტიკური სუბიექტები სასამართლო უკანონო შემოწირულობის განხორციელებისთვის დააჯარიმა. ქართული ოცნების წევრის ნოდარ ხადურის განცხადებით თანხის მოხსნა პარტიის ანგარიშიდან დღეს დააპირეს, თუმცა ანგარიში ცარიელი აღმოჩნდა. ნოდარ ჩაჩუა განაგზობს თემას პირდაპირ ეთერში. ნოდარ გისმენთ. დიახ, პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ანგარიშები უკვე დღეს დილიდან დაყადაღებულია. მე შეგახსენებთ, რომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი ეს ერთადერთი პოლიტიკური პარტია იყო, რომელიც ანგარიშზე ჯერ კიდევ მოქმედი იყო და რომელსაც ანგარიშზე 12000 ლარი ჰქონდა. დღეს კოალიციის წევრებს ამ თანხის გამოყენების შესაძლებლობაც აღარ აქვთ. მათ განმარტება არ მიუღიათ დღეს, თუ რა კონკრეტული ფაქტის გამოა და რა კონკრეტული დავის გამოა მათი ანგარიშები დაყადებული. ამის შესახებ მათ არ აქვთ ინფორმაცია, თუმცა ისინი დადგნენ დღეს ფაქტის წინაშე, როცა ქაბაჟოზე ჩამოსული ქართული ოცნების კოალიცია ქართული ის მაისურების გამოტანად საჭირო გახდა 320 ლარი მის განსაბაჟებლად. ამ თანხის გამოტანის შესაძლებლობა არ ჰქონდათ და ეს თანხა დღეს თავად პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ნოდარ ხადურმა საკუთარი ანგარიშიდან გამოიტანა და ახლა უკვე ამ წუთებში საბაჟო გაფორმების ეკონომიკურ ზონაში იმყოფება, რაც ამ თანხას სიხდის. მე შეგახსენებ, ეს იყო კოალიცია ოცნებაში შემავალი ერთადერთი პარტია იყო ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, რომლის ანგარიში ჯერ კიდევ მოქმედი იყო. ახლა ყველა პარტიას, ყველა დანარჩენ ხუთ პარტიას ანგარიშები უკვე დაყარებული. ჩვენ ჰქონდა გადასახდელი მიზერული თანხა იმისათვის, რათა გაფორმების ეკონომიკური ზონიდან გამოვიტანოთ ბრენდირებული მაისურები ქართული ოცნების. სამწუხაროდ ეს თანხა ანგარიშზე აღარ აქვს, იმიტომ რომ ჩამოჭრილია აღმასრულებლების გადაწყვეტილებით. ამიტომ მე გადავწყვიტე დღეს ჩემი სახელფასო ანგარიშიდან გამოვიტანო ეს თანხა და წავიდე გაფორმების ეკონომიკურ ზონაში, გადავიხადო თანხა და შემდეგ უკვე ეს გადახდილი თანხა შევწირო ქართულ ოცნებას. დაზუსტებული ინფორმაცია ჯერჯერობით, როგორც უკვე გითხარით, არა აქვთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა კონკრეტული ფაქტის გამოა თავად პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ანგარიში დაყადაღებული. უკვე ამის შემდეგ გაკეთება განცხადებები, თუმცა დღეს პარტიაში იმას აცხადებენ, რომ თუკი ამ პრინციპით გაგდა, მაშინ ქართულ ოცნებას არ ექნება იმის შესაძლებლობა, რომ აწარმოოს წინასაარჩევნო კამპანია და შესაძლებელია თავად კოალიცია ქართული ოცნება პოლიტიკური და საარჩევნო პროცესების მიღმაც დარჩეს. დიდი მადლობა. ქართული ოცნების დაყადაღების დეტალებით ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება ხელისუფლებას მოუწოდებს გაასაჯაროს ციფრები სტიქით აზრალებული მოსახლეობისთვის დახმარების შესახებ. კოალიციის პრესსპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ქართულ ოცნებას მუდმივად უკავშირდებიან სტიქით აზრალებული ადამიანები და აცხადებენ, რომ მათ თავიანთი ზარალის ადეკვატური კომპენსაცია ვერ მიიღეს. ფანჯიკიძე განმარტავს, რომ მოსახლეობის ინფორმაციით მიღებული თანხების მაქსიმალური ოდენობა 1500 ლარი არა სტიქის შედეგად მიყენებული ზარალის შესაბამისი არ არის. გარდა ამისა, კოალიცია ქართული ოცნება ხელისუფლებისგან ხოს სწორად დაითვალო სარალი და ანაზღაურებაც ადეკვატურად მოხდეს. 80 მილიონი ლარი, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა გადარიცხა სახელმწიფოს ბიუჯეტში, იყო გათვალისწინებული ამ დახმარებისთვის. ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, სწორად დათვალოს ის ზარალი, რომელიც მიადგა მოსახლეობას მასთან თანამშრომლობით და დაეყნოს ასევე ჩვენს მონაცემებს, რომლებსაც ჩვენი აქტივისტები აგროვებენ კახეთში და მოსახლეობას მისცეს ის, რაც მას ეკუთვნის.
Koalicijos lyderiai Bidzina Ivanišvili მოსახლეობის შეკითხვებს ტელეხედის მეშვეობით უპასუხებს. Ტელეხედი კვირაში ერთხელ ტელეკომპანია მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში გაიმართება. Koalicijos პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით რეგიონებში გაიხსნება სამი სტუდია, სადაც მოსახლეობა შეიკრიბება. მანვე სხვადასხვა მედია საშუალებების წარმომადგენლებს ტელეხედში მონაწილეობისგან მოუწოდა. Იმიტომ რომ არჩევნებამდე დარჩა სულ რაღაც 6 კვირა და ალბათ ასეთი პროექტის განხორციელება ჩვენი მხრიდან და ასევე მეცხრე არხის მხრიდან შესაძლებელი იქნება მხოლოდ ერთხელ კვირაში, უნდა ვივარაუდოთ რომ საუკეთესო შემთხვევაში ჩვენ გვექნება 6 ასეთი გადაცემა. Ქართული ოცნების პრესპიკერი გიორგი გოგოხიასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალასაც გამოეხმაურა. მაია ფანჯიკიძის განცხადებით ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან ცუდია, როდესაც ადამიანი ნარკომანია. მისი თქმით, მეორე საკითხია, რამდენად აქვს ამგვარი კადრების გადაღების უფლება მას, ვინც ამას აკეთებს. ფანჯიკიძის შეფასებით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გუშინ გავრცელებული ვიდეო მასალა კიდევ ერთხელ ადასტურებს, როგორ იყენებს ხელისუფლება ბოროტად მის ხელთ არსებულ რესურსებს. სამინისტრომ გუშინ გავრცელა ვიდეო მასალა, რომელზეც ასახულია, როგორ ამზადებს და იკეთებს ნარკოტიკს ქართული ოცნების წევრი გიორგი გოგოხია მეგობართან ერთად. ძალიან ცუდია ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი არის ნარკომანი. ამას შევაფასებდი ასე ზოგადად. ბაგრატის ტაძრის გუმბათზე ჯვარი აღიმართა. ნაკურთხი ჯვრის გუმბათზე აღმართვაში რესტავრატორებთან ერთად საქართველოს პრეზიდენტიც მონაწილეობდა. 300 კილოგრამის 2 მეტრისა და 14 სანტიმეტრის ბრინჯაოს ჯვარი არქიტექტორ რესტავრატორ ვანო გრემელაშვილის ნახაზით დამუშავდა და შეიქმნა. ჯვარი ქუთაისის ყველა ცენტრალური წერტილიდან შესამჩნევია. ჯვრის აღმართვასთან დაკავშირებით ქუთაისში 17 აგვისტო ერთჯერადად უქმეთ გამოცხადდა. პირდაპირ ეთერში ახლა ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე ისაუბრებს ქუთაისიდან. თორნიკე, გისმენთ. Процеში მინდა გითხრათ, რომ მიხეილ სააკაშვილი გუმბათზეც კი ავიდა, თუმცა მანამდე პრეზიდენტმა სიტყვით მიმართა შეკრებილ საზოგადოებას. ქართული მეფეების საფლავებზე პრეზიდენტმა რამდენიმე პოლიტიკური განცხადებაც გააკეთა. მიხეილ სააკაშვილმა პარალელები გავლო საბჭოთა კავშირზე და აღნიშნა, რომ უახლოეს წარსულში თუკი სახელმწიფო მოხელეები ტაძრებს ანგრევდნენ და გუმბათებიდან ჯვრებს ხსნიდნენ, დღეს უკვე აღმშენებლობის პროცესია დაწყებული და დაანონსა კიდეც, რომ ბაგრატის ტაძრის შემდეგ უახლოეს დღეებში უკვე გაიხსნება ფოთის საკათედრო ტაძარი და დაიწყება ლაზიკის მშენებლობა. რაც შეეხება ხალხს, რომელიც დღეს იყო აქ შეკრებილი, დადებითად აფასებდნენ დღეს პრეზიდენტის ვიზიტს და ამბობდნენ, რომ ისინი დიდი ხნის განმავლობაში ელოდებოდნენ თუ როდის დაიწყებოდა ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაცია. ტაძრის გახსნა დღეს და ჩამოვედი, მაინტერესებდა. დიდი შულთაშვილებისთვის სასიკეთო საქმე კეთდება. ძალიან კმაყოფილები ვართ. ფის წყალობით მიდვაცხელი ჩემიწყო და მე ხა ბედნიერი ქნას ეს ხეთ. ალბათ. საერთოდ ჩამოვძალი ხო? ქუთაისელი ვართ, ადგილობრივები. პრეზიდენტის ინიციატივით დღეს ქუთაისში დასვენების დღე არის, ერთჯერადად უქმედ გამოცხადდა დღევანდელი დღე ქუთაისში და ეს შეინიშნებოდა კიდეც, ვინაიდან საზოგადოების უმრავლობა, რომელიც დღეს ბაგრატის ტაძარზე იყო, ტაძართან იყო შეკრებილი, სწორედ საჯარო სამსახურის თანამშრომლები იყვნენ, რომლებიც სპეციალური ავტობუსებით იმერეთის სხვადასხვა რაიონებიდან ჩამოიყვანეს. დღეს ქუთაისში საჯარო სამსახურების გარდა არ მუშაობს ასევე კომერციული დაწესებულებებიც. პირდაპირ ეთერში თორნიკე ხურციძე საუბრობდა ქუთაისიდან. პრეზიდენტ სააკაშვილის განცხადებით მისი მთავრობა ონზე კი არა, მშენებლობაზე ორიენტირებული. ამის შესახებ სააკაშვილმა ახალციხეში რაბათის ციხის გახსნისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ჩემი მოწინააღმდეგეები ამბობენ, ომი ამათ დაიწყესო, შემომხედეთ მე ვანოს, შეიძლება ჩვენ გვინდოდეს ომიდან გრევა. ლაზიკა მაქვს ასაშენებელი, როგორ შეიძლება ომი გვინდოდეს, განაცხადა პრეზიდენტმა. ისევე განცხადებით ყველამ უნდა გააცნობიეროს, რომ იმ გაჭირვების ფონზე, რომელიც ქვეყანაში ასევე ოკუპირებული ტერიტორიების ფონზე, საქართველოში მაინც იწყება ოქროს ეპოქა. კომისიები თქვით, ქვეყანა, რომელიც მსგავს რამეებს აშენებს, შეუძლებელია არ გამთლიანდეს. ერთი კაცი იყო და მას ერქვა ვინმე მესხი მელექსე. მაგარი ლექსი დაწერა, მაგარი პოემა დაწერა. სადღაც აქ ახლო-მახლო ცხოვრობდა. შეიძლება ეს ციხე იყო ის ციხე, სადაც მეფე როსტევანი იჯდა. თქვენ გახსოვთ, იყო არაბეთს როსტევან. იყო არაბეთს როსტევან. მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. ლაშქარიანი და ყმიანი, უხლაშქრიანი, ყმიანი. ხედავთ, ყველა ვიცით ზეპირად. მე არა მგონია, რომ ნესტან დარეჯანი აქ ყოფილიყო გამოკეტილი. ეს ქაჯეთის ციხე არ არის. ეს არის უნიკალური ადგილი საქართველოსთვის. ეს არის ჩვენი აღმშენებლობის სიმბოლო. ამის ძირითად ინიციატორი არის საქართველოს პრემიერ-მინისტრი
ივანე მერაბიშვილი, რომელიც დაიბადა ამ ციხის გვერდით. ეს არის ნამდვილი გმირი. და ეხლა ძლივს გამოვიყვანი აქ, იმიტომ რომ ცოცხალი თავითარ უნდა ტელეკამერების წინ დადგომა. ამიტომ ვანო, გასაგებია რომ შენ ახენ ახალ წარმოშობი და ახალციხე უნდა აღვედგინა და გაგრძელდეს ახალციხის შენება. მაგრამ ბაბუაჩები, მიხელ სააკაშვილი, არის გორიდან წარმოშობით. გორში მინდა ასეთივე ციხე. ამიტომ ჩვენ უნდა გორის ციხის მიმდებარე მიდამოები, შემდეგი ობიექტი არის ეს. შევესიოთ და ისეთი მაგარი რაღაცა გავაკეთოთ, რომ თითოეულ გორელს გაუჩნდეს ბევრად მეტი პერსპექტივა, ბევრად მეტი სიამაყე თავის ქალაქით. ასე რომ ვანო, ეს დავალება მიღებულია შენგან, აგერ შენ ხარ ვანო და აგერ გორის ციხე და ამაზე უფრო მეტი სასწაული და გავაკეთოთ გარშემო. პრემიერ-მინისტრმა რაბათის ციხის რეაბილიტაციაში მონაწილე მუშები და სხვადასხვა ხელობის პირები სულ 40 ადამიანი ღირსების ორდენით დააჯილდოვა. ანა მერაბიშვილმა განსაკუთრებული მადლობა არქიტექტორ რესტავრატორ შალვა მელიქიძეს გადაუხადა. მერაბიშვილმა რეაბილიტაციის დროს მომხდარ უბედურ შემთხვევაზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სახელმწიფო ყველაფერს გააკეთებს გარდაცვლილი მუშის ოჯახის დასახმარებლად. თქვენმა შვილ იამაყო, რომ მათმა წინაპრებმა ეს ქალაქი არის ერთ-ერთი ყველაზე გრანდიოზული, ყველაზე ძველი, ყველაზე ისტორიული, ყველაზე მომხიბვლელი ციხე ქალაქი. თითოეულ თქვენთანაც მინდა მადლობა გადაგიხადოთ და სიმბოლურად საქართველოს სახელმწიფო, საქართველოს პრეზიდენტის სახელით დაგაჯილდოთ ღირსების ორდენით, რომელიც თქვენ დაიმსახურეთ. თქვენ წარმოადგენთ მცირე ნაწილს დიდი არმიისაგან, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ აღმშენებლობაში. სამუშაოები ერთი წლის წინ დაიწყო, მთელი ამ წლის განმავლობაში პომინდობის 24 საათის განმავლობაში რამოდენიმე კომპანია, რამოდენიმე 1000 ადამიანი მუშაობდა ამ ყველაფრის შექმნაზე, აღდგენაზე. და უკვე როგორც თქვენ ხედავთ, ეს ყველაფერი დასრულებულია. რაბათის ციხის ტერიტორიაზე ცნობილი ფრანგი მომღერლის შარლ აზნავურის ვარსკვლავი გაიხსნა. მომღერლის სახელობის ვარსკვლავი საქართველოს პრეზიდენტმა და შარლ აზნავურმა გუშინერთობლივად გახსნეს. ვარსკვლავის გახსნას წინ უძღოდა განახლებული რაბათის ციხის საზეიმო ვითარებაში გახსნა და კონცერტი, რომელიც გრანდიოზული ფეერვერკით დასრულდა. ღონისძიება დაახლოებით საათნახევარს გაგრძელდა. შარლ აზნავურმა არაერთი ცნობილი სიმღერა შეასრულა კონცერტში. ქართველი შემსრულებლების მონაწილეობდნენ, მათ შორის პიანისტი ხატია ბუნიათიშვილი. გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი ბადრი ტაბიძის დედა საქართველოს სტოვებს მაქვს უსამართლობის განცდა. არ მაქვს იმედი, რომ ჩემი შვილი საქმეს ობიექტურად გამოიძიებენ, ამიტომაც საქართველოს სტოვე ფასხადებს ქეთევან გადელია. ის თურქეთში უფროს ვაჟიშვილთან საცხოვრებლად გადადის. ზუგდიდში რამდენიმე თვის წინ გარდაცვლილი 24 წლის ბადრი ტაბიძის დედა ქეთევან გადელია და დალია ტაბიძე თბილისში პრეზიდენტთან შესახვედრად ზუგდიდიდან ფეხით ჩამოვიდნენ. ქეთევან გადელია პრეზიდენტის ადმინისტრაციის წინ მიხელ სააკაშვილთან შეხვედრას 4 დღის განმავლობაში ითხოვდა, თუმცა საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა ის ზუგდიდში დააბრუნეს. გადელია შვილის გარდაცვალების საქმის გამოძიებას ითხოვდა ბადრი ტაბიძე, რომელიც ჩხუბის შემდეგ მძიმე დაზიანებებით რამდენიმე თვის განმავლობაში კომაში იყო. 1 იანვარს გარდაიცვალა. ქეთევან გადელია მიიჩნევს, რომ შინაგან საქმე და სამინისტროს ზუგდიდის სამართველოში საქმის გამოძიება ჭიანურდება. თხოვ საქართველოს, რომ ჩემი შვილის ამბავი ყველაფერი გამირკვიან, როგორც კანონი და ისე რომ არის. მივდივარ ტოვებს საქართველოს, შვილის სასაბლაოს დამატოვინებს. ისე არ იყოთ, რომ მე ვინმე შემაშინა, უკვე დავიღალე, უკვე არ შემიძლია. 9 თვეა. თბილისში მე ფეხით რომ წავსულიყავი ჩემი შვილის სიმართლეს, რომ სააკაშვილი რომ არ მიმიღებდა ჩემი ჩვენი პრეზიდენტი. 4 დღე მიწაში ვიწეკი დედა და შვილი. გავწამდით, რომ არ მიმიღებდა, არ ვიცოდი. ელოში ინფოცხრა info9.com-ის შეხვდა. ფსევდო ინფოცხრის ჟურნალისტებს უჭირთ იმის დასახელება, ვინ არის მათი დირექტორი. პრესკარტაზე არც ბეჭედი აქვს დასმული და არც ხელმძღვანელის ხელმოწერა. ინტერნეტში ინფოცხრის ანალოგიური გვერდი რამდენიმე დღის წინ გამოჩნდა. მიზანმიმართული დისკრედიტაცია და მომხმარებლების შეცდომაში შეყვანა ასიაფასებს სააგენტოს ხელმძღვანელი დუპლიკატი გვერდის გახსნას. გვერდს აქვს ანალოგიური სლოგანი, დიზაინი და ფერები, თუმცა მაინც არსებობს რამდენიმე განსხვავება, ძირითადად შრიფტსა და ლოგოში. ماش თქვენ თვითონ გაარკვიეთ. რატომ საერთოდ არ აქვს? ხელმოწერა საერთოდ არ აქვს? ეს არის შენი დირექტორი. რა უჩილებელია? აუ არ გეუბნები, შენ მითხრა. მე ნაირად გვეკითხებიან იმას, ვინ გვაფინანსებს, მე უბრალოდ ის ვიცოდები, ვინ არის შენი დირექტორი. არა, ვინ გაფინანსებს? არა,
შენაირები რომ მიდიან. გეკითხები, შენი თანამშრომლები. კაი, ხო მე ხარ გეკითხები. ხოდა ნურც მეკითხები ვიარ დირექტორი კარგი. ეს არის ძალიან ჩაულებრივი. მაშ თქვენ თვითონ გაარკვიეთ. რატო გა მე რომ ჭირდებოდე გაგირკვევდით თქვენ. და არა, მეცხარი, არ გონდა გეწერო. აი, იგივე სამ. მაშ დადით და იჩივლეთ. ასეთი მიკროფონი ციარული შეუძლია. ესეთი იქნება მალე. ასეთი მიკროფონი ციარულია. ასრულიად იდენტური იქნება. ასე მოგწონა? ორიგი საწარმოო ტრამბატკებულის მინდელის სახელობის მაღაროში 58 წლის მაღაროელი ვლადიმერ კუბლაშვილი უსაფრთხოების ნორმების დაუცველობის მსხვერპლი გახდა. ამ ფაქტს უარყოფენ მაღაროსა და ტყიბულის საავადმყოფოში ტელევიზიასთან საუბრისგან თავსი კავებს თავად დაზრალებული. შემთხვევის შესახებ ჟურნალისტებთან მისმა შვილმა ისაუბრა. 58 წლის ვლადიმერ კუბლაშვილი ნახშირი დატვირთული ელმავლით გვირაბში მიტოვებულ ვაგონებს შეეჯახა და მარცხენა ხელის მტევნის ტრავმა მიიღო. მამაჩები მუშაობს ესა ეგრეთ წოდებულ მემანქანეთ ელმავალი დაყავს და როდესაც მოდიოდა ელმავალი წინ დახვდა რამოდენიმე ვაგონი და ყოლა შეუძლებელი იყო უკვე გამოხრუჭება, სამოხრუჭე სისტემა ვერ დააკავა ესა უკან ჩაბმული ვაგონები. მოხდა შეჯახება და ამის შემდეგ ჰაერში აცვენილი ვაგონები დაეცა ხელზე. დაშავებულ ტყიბულის საავადმყოფოში დიდი ამპუტაცია დასჭირდა, თუმცა კლინიკის მართველმა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან კომენტარი არ გააკეთა და შენობის დატოვება მოსთხოვა. მეშახტე საავადმყოფოში მიყვანის ფაქტი მორიგე მედამ დაადასტურა. ანუ იყო შემთხვევა. ეს ახალ იყო საწამ ხო ხო და თითიმოდა ნაკლები. მომხდარი შესახებ ინფორმაცია არც მინდელი შახტაში დაადასტურეს, შეტყობინება არ მიუღიათ ტყიბულის პოლიციაშიც. შესაბამისად ფაქტზე არც მოკვლევა დაწყებულა. შე თუ დამიჯერებ, მე არაფერი არ მოხდა რაღანა დღეს. საქართველოს პროფკავშირებში ადასტურებენ, რომ მათი მოთხოვნის მიუხედავად ტყიბულის შახტებში უსაფრთხოების ნორმების დაცვის მხრივ არაფერი შეცვლილა. ეს არის უსაფრთხოების ნორმების დარღვევიდან გამოწვეული, თქო. არანაირად არ შეიძლება რომ ასეთი უყურადღებობა რაღაცა მოხდეს. გამომდინარე იქიდან რომ უსაფრთხოების ნორმები ტყიბულის შახტაში არ არის იმ დონეზე, რა დონეზეც უნდა იყოს დაცული. ბოლო ორი წლის განმავლობაში ტყიბულის შახტებში მომხდარ ავარიებს 14 ადამიანი ემსხვერპლა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ კოლაგის მცხოვრები 27 წლის ვლადიმერ მინდიაშვილი წუხოლ გვიანღამით გარდაცვლილი იპოვეს. მინდიაშვილის ხედარს ვაზიანის დასახლებასთან ხიდის ქვეშ ხრამში მიაგნეს. ოჯახი თვითმკვლელობის ვერსიას არ გამორიცხავს. ვლადიმერ მინდიაშვილს ორი დღის განმავლობაში ეძებდნენ. გარდაცვლილის ახლობლების თქმით 27 წლის ახალგაზრდას, რომელიც უმუშევარი იყო, დეპრესიის ნიშნები ჰქონდა. მინდიაშვილების ოჯახი მძიმე სოციალურ მდგომარეობაშია. მათი შემოსავალი ძირითადად სოფლის მეურნეობაზეა დამოკიდებული, თუმცა მოსავალი ბოლო წლების დიქიამ რამდენჯერმე გაანადგურა, რამც მინდიაშვილების მდგომარეობა კიდევ უფრო გააუარესა. რაც მივაწეროთ არ ვიცით, გაჭიროება და ეს უსამსახუროობა და რა ვიცი მე, აბა სხვა რაც მივაწეროთ. ავარდნილი ბიჭი არისო, წამალზე არისო და არაფერი, აი მთელი ეს ყველა დაამტკიცებს ამას. საქართველოს თავდაცვის მინისტრმა გერმანიაში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზა ჰოჰენფელსი მოინახულა. ამერიკის გაერთიანებული მრავალეროვან მსატყოფნის ცენტრში ISAF-ის მისიისთვის მესამე ქვეითი ბრიგადის 32 ბატალიონის და პირველი ქვეითი ბრიგადის 12 ბატალიონის ქართველი სამხედროების მოსამზადებელი წვრთნები მიმდინარეობს. დიმიტრი შაშკინი მიმდინარე წვრთნებს დაესწრო და ამერიკელი სამხედროების მიერ ქართველი ჯარისკაცების მომზადების პროცესს დეტალურად გაეცნო. ავღანეთში გამგზავრებამდე ჩვენი ბატალიონები გადიან ინტენსიურ ძლიერებულ მომზადებას 5 თვე საქართველოში და 1 თვე გერმანიაში. და მას აქ ორმაგი დატვირთვა. პირველი, ჩვენი ბატალიონები, ჩვენი ჯარისკაცები, ოფიცრები იღებენ უმნიშვნელოვან გამოცდილებას და ეს არის უმნიშვნელოვანესი ინვესტიცია ჩვენი ქართული ჯარის შენებლობაში და მეორე მხრიდან ეს არის დამატებითი გარანტიები ჩვენი ჯარისკაცების უსაფრთხოებას. საინტერესო სწავლება მიმდინარეობს ამჟამად JMRC-ის სასწავლო ცენტრში, რაც სამომავლოდ დაეხმარება ქვედანაყოფს ავღანეთში დასახული ამოცანის შესასრულებლად. ახალი სამზებრუნდება პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი ნინა ხატისკაცი 24 ივლისიდან ბანკომატით და საკრედიტო ბარათით ვერსარგებლობს. ყოველი ოპერაციის შესრულებისას ხატისკაცი იძულებულია პირად ბანკის მიმართოს. ორბირაზე მეტია, იგივე პრობლემა შეექმნა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატსაც. ბანკში კლიენტებს უმტკიცებენ, რომ ტექნიკური ხარვეზია, თუმცა როდის მოგვარდება პრობლემა, ამ კითხვაზე პასუხი არ აქვთ. ნინა ხატისკაც ყველა საბანკო ანგარიში საქართველოს ბანკში აქვს გახსნილი და ანგარიშების დამოუკიდებლად განკარგვის დროს არანაირი პრობლემა არ ქონია. მას შემდეგ, რაც ხატისკაცის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თანამშრომელი აღარაა, მას საკრედიტო ბარათებით სარგებლობა აღარ შეუძლია. ყველა შემთხვევაში ეს უნდა იყოს უკანონო, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა გეზღუდება ბანკში,
უნდა იყოს რეალურად ეს არგუმენტირებული, დადასტურებული და თქვა თუ შესაბამისი ორგანოები რაღაც მოკვლევას აწარმოებენ, ეს უნდა იყოს დასაბუთებელი რაღაც დოკუმენტაციით. ძალიან ძნელი წარმოსადგენია, თქვა რატომ ხდება ამგვარი ჩემთვის შეზღუდვა ჩემი თანხის მიღებისა, ჩემი საკუთარი ფინანსური რესურსების გამოყენებისა. ნინე ხატისკაცის მეუღლე, კახა ჟორჟოლიანი ქართული ოცნების წევრია და მესტიაში საარჩევნო შტაბში ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატთან მუშაობს. აღმოჩნდა, რომ საბანკო ანგარიშებთან დაკავშირებით პრობლემა მაჟორიტარობის კანდიდატ ვიქტორ ჯაფარიძესაც აქვს. ჯაფარიძე საბანკო შეფერხებას პოლიტიკურ ზეწოლას უკავშირებს. ოფიციალური მიმართვის შემდეგ საქართველოს ბანკის თანამშრომლებმა ნინე ხატისკაცსა და ვიქტორ ჯაფარიძეს განუმარტეს, რომ მათი ანგარიშები დაყადაღებული არ არის და შეფერხება ტექნიკურმა პრობლემამ გამოიწვია. ტექნიკური საკითხის მოგვარების ვადებით მეცხრე არხით დაინტერესდა. ბანკის წარმომადგენლებმა წერილობით გვაცნობეს, რომ კლიენტების შესახებ ინფორმაცია კონფიდენციალურია. პოლიტიკური პარტიები წინასაარჩევნო რეკლამების ბანერებზე განთავსებისთვის ემზადებიან. თვითმმართველობის ადგილობრივმა ორგანოებმა საქართველოს რამდენიმე ქალაქში გამოყვეს სტენდები, რომელზეც პარტიათა რეკლამები უნდა განთავსდეს. თუმცა ოპოზიციურ პარტიებს უკვე შეექმნათ პრობლემები ბანერებზე რეკლამების განთავსებაზე. კერძო კომპანიები მათ უარსეუბნებიან იმ მოტივით, რომ ბანერები უკვე დაკავებულია. ფოტოში ბანერებზე რეკლამის განთავსებაზე ქართულ ოცნებას უარი იმ მოტივით უთხრეს, რომ ბანერი სხვა შემკოთის მიერ იყო დაკავებული. ზუგდიდში თვითმართველობამ ქართულ ოცნებას მხოლოდ 6 ბანერი გამოუყო. კოალიციის ლიდერები აცხადებენ, რომ ხელისუფლება სარეკლამო ბანერების მონოპოლიზაციას ახდენს. სასაცილოა ის, რომ ესეთი ადგილი გამოიყო ზუგდიდის რაიონში მხოლოდ 6 ადგილი. აბსოლუტურად არ მოიცავს ეს ადგილები მთელს რაიონს. ამასთანავე ესე იგი არ არის კაფიოდ და ზუსტად გაწერილი თუ ვის რა ადგილი დაეთმობა, ანუ რამდენად იქნება პარიტეტი დაცული. ნაციონალების საარჩევნო კომპანიის თანაბარ პირობებში წარმართვის მნიშვნელობაზე საუბრობენ, თუმცა თითქმის ყველა ბანერზე დედაქალაქში მხოლოდ მათი რეკლამებია განთავსებული. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის რეკლამა საბურთაუზე, მერის მიმდებარე ტერიტორიაზე. იმავე პოლიტიკური პარტიის სარეკლამო ბანერი რამდენიმე მეტრში. ნაციონალების კიდევ ერთი რეკლამა უკვე სანაპიროზე, ბარათაშვილის ხიდზე, ორთაჭალაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ გავიმარჯვოთ სამართლიან არჩევნებში, თავისუფალ არჩევნებში, სადაც ყველა პოლიტიკურ ძალას აქვს თანაბარი შესაძლებლობა. ახალი მემარჯვენეები ამბობენ, რომ ქუჩის რეკლამაზე ზრუნვა ჯერ არ დაუწყიათ, თუმცა დარწმუნებულები არიან, რომ მართველი გუნდი წელსაც, ისევე როგორც წინა არჩევნების დროს, უპირატესობით ისარგებლებს. ხელისუფლებას ბევრად დიდი უპირატესობა აქვს იმით, რომ მას უამრავი რაოდენობით ბანერებია გამოკიდებული, პრაქტიკულად შეუძლებელია ოპოზიციური პარტიებისთვის ბანერის შეძენა და გამოყენება, იმით რომ მათ ფაქტეს დაჯაშნული და გაკეთებული და როგორც გითხარით ადგილები ძალიან მცირეა იმისთვის, რომ ყოველას ეყოს. ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნების იურისტის განმარტებით ბანერებზე პოლიტიკური პარტიების რეკლამების განთავსებაზე ბალანსი ადგილობრივმა თვითმართველობის ორგანოებმა უნდა აკონტროლონ. ანონის მიხედვით ადგილობრივმა თვითმართველობებმა უნდა უზრუნველყონ ის, რომ მათ მიერ გამოქვეყნებულ სტენდებზე უნდა ხდებოდეს თანაბრად გამოკვრა საარჩევნო სუბიექტების სააგიტაციო მასალის. შესაბამისად, თუ ეს დისპროპორცია დარღვეულია, ეს დისპროპორცია არსებობს, ადგილობრივმა თვითმართველობებმა უნდა უზრუნველყონ მათი ბალანსის დაცვა. ქუჩაში გაკრული პოლიტიკური რეკლამის განზრახ დაზიანების შემთხვევაში რიგითი მოქალაქე 1000-ით, თანამდებობის პირი კი 2000 ლარით დაჯარიმდება. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საარჩევნო ბლოკი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება დაარეგისტრირა. ბლოკში 6 პარტიაა გაერთიანებული: ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო, კონსერვატიული პარტია, მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს, რესპუბლიკური პარტია, ჩვენი საქართველო, თავისუფალი დემოკრატები და ეროვნული ფორუმი. გუშინ რეგისტრაცია გაიარა ბლოკმა ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება. ეს იმას ნიშნავს, რომ აწი ცალკე გაიხსნება საარჩევნო კამპანიის ფონდი, ანუ ანგარიში, საიდანაც მოხდება ყველა რესურსის ხარჯვა. რეგისტრაციის შემდეგ, ანუ გუშინდელ შემდეგ, ჩვენს ყველა ბეჭდვით პროდუქციაზე იქნება სახელი ბიძინა ივანიშვილი ქართული ოცნება და იქნება ნომერი 7, რომელიც არის ჩვენი საარჩევნო ნომერი. უცხლობა დაუკანონებელი მიწები და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა უდაბნოელთა პრობლემებს ქართული ოცნების საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი თინა ხიდაშელი გაეცნო. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებზე ესაუბრა. საკაშვილი საერთოდ რამდენი წელია ხო არის
საქართველოს გადამკლაკველი. ერთი არ მოსულა აქეთ და ერთი კრება არ ჩაუტარები აქ. ჩვენ გვიჭირშილო ყველაზე მეტი წყალი. უწყლობა დაუკანონებელი მიწები და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა უდაბნოელთა პრობლემებს დღეს ქართული ოცნების საგარეჯოს მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი თინა ხიდაშელი გაეცნო. წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე კოალიციის ერთ-ერთი ლიდერი ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამასა და პრიორიტეტებზე ესაუბრა. დროს მეუბნებიან ისე თუ არ გინდათ ოფნა ადეთი და წადი სად წავიდეთ გარეთში შიტი ვერ მოდიო და ვერ მოფრნა და ჩვენ ვიყავი ჩვენ ვიცავდით იმას ესენი მოვიდნენ და საზღვარი გაიულო ისე ვარ გამომშრალი უწყლოდ წყალი გიჩის საზირა და უპატრონოდ ვარ უპატრონო ყველაფერი განადგურებულია და ჩვენ ვლაპარაკობთ ამასობაში სოფელზე რომელიც იცავს ჩვენს ქვეყანას რომელიც საზღვარზეა და რომლის მოსახლეობაც მეციხოვნეებად არიან ქცეული ამ ქვეყნის გადასარჩენად შეუძლებელია რომ ხელისუფლება ასეთი უპასუხისმგებლო იყოს და ასეთი სამარცხვინო როგორც აი უდაბნოში ჩანს რასთან გვაქვს ჩვენ საქმე მოსახლეობასთან შეხვედრის შემდეგ თინა ხიდაშელმა უდაბნოს ამორტიზირებული საბავშვო ბაღი და დირექტორის წინააღმდეგობის მიუხედავად საჯარო სკოლაც მოინახულა. განახლების განმავლობაში ბევრსაც სკოლას ვაჩვენებთ. იმისათვის რომ იცოდეს რა მდგომარეობაა სკოლებში, სინამდვილეში, იმ სკოლებში სადაც ბიძინა ივანიშვილმა ვერ მოასწრო სამშენებლო სამუშაოების დასრულება. აგრძელებდა ბიძინა ივანიშვილი იმ სკოლების პროექტს, 400 სკოლა გაკეთდა და ეს ყველა სკოლაზე გავრცელდებოდა. კოალიციის წევრები ჯოხაძეების ოჯახსაც ეწვივნენ. სოციალურად დაუცველ ოჯახს გაუსაძლის პირობებში უწევს ცხოვრება. სოციალებზე და პენსიაზე გამაქვს თავიშვილო რა ვქნა. თან პირველი ჯგუფის ინვალიდი არის ეს ქალი და ვერ ვანებებ თავს რომ ფიზიკურად წავიდე სადმე ვიმუშაო და თავი ვირჩინო. სააკაშვილის შენებობის კვალი კარგად ეთყობა ამ სოფელსაც და მთელ საქართველოსაც. ეხლა უკვე საბოლოოდ 1 ოქტომბერს დაუსვამთ წერტილს სააკაშვილის და ნაციონალურ მოძრაობის მართლობას და ამას გავაკეთებთ ყველანი ერთად ჩვენ, მთელი ქართველი ხალხი. მიუხედავად ხელისუფლების არაერთი დაპირებისა ადგილობრივებს კვლავ უმძიმეს პირობებში უძებ ცხოვრება. უდაბნოელები პირად საუბარში ამბობენ, რომ ხელისუფლება მათი პრობლემებით შეგნებულად არ ინტერესდება. იმიტომ რომ ადამიანები ვინც კოალიცია ქართული ოცნების უგდიდის მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატი ირაკლი ალსანია შვიდი თვის წინ დაკარგული ანაკლიელის გოგი და აბულაძის მშობლებს შეხვდა მან პოლიციელების მხრიდან ოჯახზე განხორციელებული ზეწოლა დაგმო. დაკარგულის დედა მცინარა აბულაძე ალსანიასთან შეხვედრისას ორი დღის წინ განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრა. მისი თქმით მას პრეზიდენტთან შეხვედრა სურდა და იმ ქუჩაზე სადაც სააკაშვილს უნდა გაევლო ტრანსპარანტებით იდგა რა დროსაც მასთან ზუგდიდის პოლიციის უფროსი ლევან ქირია სხვა პოლიციელებთან ერთად მივიდა და ძალის გამოყენებით სახლის უკან გაატრია. მცინარა აბულაძეს მაჟორიტარობის კანდიდატი დაპირდა რომ მას შემდეგ რაც საპარლამენტო არჩევნების დასრულების შემდეგ ყველა დამნაშავე პოლიციელი კანონის წინაშე აგებს პასუხს. ჩვენი მოქალაქე არის დაკარგული. მისი მშობლები სიმართლის დადგენას ცდილობენ და სახელმწიფო წარმომადგენელი ხელს უშლის სიმართლის ასე ვთქვათ დადგენაში ოჯახს. აქ არის აი ეს ფუნდამენტალური პრობლემა გვაქვს, რომ სახელმწიფო მალავს რაღაცას და ოჯახს არეუნება საკუთარი შვილის ასავალ დასავალს. ეს უკვე იმდენად თავისთავად დანაშაულია, ეს რომ ჩვენ გქონდეს სამართლებრივ დემოკრატიულ ქვეყანასთან საქმე, მინიმუმ შინაგან საქმე და მინისტრი უნდა გადამდგარიყო. შეხვედრა მინდოდა მასთან და იმან დამაკავა პირზე ხელი ამომახარა ორი კვირი აქ რომ ქონდა ჩადმული ის ამომიქრა. ტრევი აქამდე მოგვაცრიეს და კოალიცია ქართული ოცნების წევრი ოზურგეთელი დავით არჩია სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა სამართალ დამღვევაცნო და იგი მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის დარღვევაში დაადანაშაულა. საუბარია იმ 4000 ლარზე, რომელიც დარჩიან პარტიას ივლისის ბოლოს შესწირა 10 დღის შემდეგ ის თანხის 5 მაგი ოდენობით დააჯარიმეს. თბილისის საქალაქო სასამართლო აუდიტის სამსახურის მოთხოვნა ძალაში დატოვა. დარჩიან პირველი ინსტანციის სასამართლოს გადაწყვეტილება სააპელაციოში გაასაჩივრა, თუმცა სასამართლომ დარჩია სამართალ დამღვევაცნო და დაგისრებული 20000 ლარის გადახდა ამჯერადაც ძალაში დარჩა. კოალიცია ქართული ოცნების წევრს ორი დღის წინ თბილისის საავსრულებლო ბიუროდან შეტყობინება მივიდა, რომელშიც აღნიშნულია, რომ ჯარიმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს. მეძლევა 7 დღე, 7 დღის განმავლობაში უნდა დავფარო 21400 ლარი, 7% თვითონ საავსრულებლო ბიურომ კიდევ დამაგისტრა რაღაც ნუ ეთყობა მომსახურების ხარჯებისთვის, თუ რაღაც ჩამომიტანე თბილისიდან ეს ფულს ლებულო, ამისთვის კიდევ 1400 ლარი დამატებით რომ გადასახდეთ.
Kan ukurup tahal sam saatze Kristian Demokratiuli Mozdraobis lideri Georgi Targamadze Choguretis majoritarobis kandidat Kakha Basiliasdan ertad Tsotnedadianis kuchaze mdebare ertert avtogasamart sadgurze mivida da mankanis qaretsqvashi miqo monazileoba. Magali gadasakhadis gamo avtosamretsqaveobis mushaoba uchit rats tavishtavat mat shemosavolze aisakheba ganasqada Targamadze. Shekhodris adgilad avtosamretsqavo samorcheva tsqlis gadzvirebulma tarifma ganabiroba. Საქართველოში მცირე ბიზნეს განსაკუთრებით აი თუნდაც ესეთი ტიპის სამრეცხაოებს ძალიან უჭირთ იმ მაღალი კომუნალური გადასახადების გადახდა, რომელიც დაწესებული არის ელექტროენერგიაზე, გაზზე და წყალზე. დღეს წყლის გადასახადი კომერციული ფასი ფაქტობრივად 4 ჯერ არის გაზრდილი ბოლო ხანებში თბილისის მასშტაბით. ანალოგიურად მძიმე ვითარება არის ქუთაისში, ბათუმში და სხვა ქალაქებში. ეს პრობლემები რაც ჩუღურეთის რაიონს აწუხებს, ეს არამატო ჩემთვის ნაცნობი, არამედ ყოველდღურად მაქვს მათა შეხება და ეს პირველი ჩვენი პროგრამა რაც იქნება, ეს არის სამართლიანი ტარიფები, სამართლიანი გადასახადები, რომელიც ესე მძიმე ეთურთათ აწეს ჩვენ მოსახლეობა, ჩვენ ჩუღურეთის მაცხოვრებლებს. ჩვენი პროგრამით მინიმუმ ეს იქნება განახევრება აი ამ ტარიფების. ასე გიორგი თარგამაძე და ქრისტიან დემოკრატების გლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ინკა გრიგოლია მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. მოსახლეობის უმთავრეს პრობლემას წყლის არ ქონა წარმოადგენს. ადგილობრივების განცხადებით, წყალი რამდენიმე დღეში ერთხელ მიეწოდება, თამასთან წყალი დაბინძურებულია. გიორგი თარგამაძემ და ინკა გრიგოლიამ თავად მოინახულეს ის ავზი, საიდანაც სოფელ გლდანის მოსახლეობას სასმელი წყალი მიეწოდება. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ახალი ქალაქების მშენებლობაზე, თავისთავად შენებაში რა თქმა უნდა ცუდი არაფერია, მაგრამ ფული თუკი გააჩნია სახელმწიფოს, ან თუკი საინვესტიციო რესურსი გაჩნდა ქვეყანაში, პირველ რიგში უნდა მოაწესრიგოთ ეს ინფრასტრუქტურა, რომ არა კომპიუტერში, არამედ რეალურად ჩვენს არსებულ ქალაქებში, არსებულ სოფლებში და მათ შორის გლდანში ცხოვრებ მოსახლეობას 21 საუკუნის ქალაქში კონდეს წყალი. 10 დღე ისე გადის, რომ 1 საათითაც შეიძლება ვერ მიიღონ წყალი და ურიკები და ბოთლებით ეზიდებიან. მოიხსნა სააკაშვილმა თავისი ვარდისფერი სათვალე, რეალობა შეხედოს თვალებში, მილიარდების გადაყრა ნუ დაგეგმა და ნუ განახორციელებს რაღაცა არარსებული ლაზიკას პროექტისთვის. წამოვიდეს აქ, ხალხს მილები გაუყანოს, წყალი მიაწოდოს, ტარიფები გაუიაფოს და მერე ილაპარაკოს იმაზე, რამდენად წარმატებული იყო მისი რეფორმები ამ ქვეყანაში. წყალი არ გვაქვს და როცა გამოუშვებენ ის რა წყალია, მანკოდის წყალი მოდის აქეთ-იქით არ წავენ ხალხს. აი წყალი იყო წინათა და არ საშიშია იმის ძალევა. ნაციონალური მოძრაობის კწანის ის მაჟორიტარობის კანდიდატი დავით საყვარელიძე ამბობს, რომ სექტემბრიდან ჯანდაცვა ყოველთვის ხელმისაწვდომი და ხარისხიანი იქნება. მისი თქმით, კწანისში მოხდება მოსახლეობის სრული გაზიფიკაცია და ავარიული შენობა ნაგებობების რეაბილიტაცია. აქვე საყვარელიძემ კწანისის ტურისტული ზონის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ 4 მილიონი ტურისტი, რომელიც წელს ჩამოვიდა საქართველოში, აუცილებლად იმყოფებოდა კწანისის რაიონშიც. მე მინდა ასევე დავაპირდე კწანისელებს, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ დავამთავრებთ ისეთ პრობლემებს, როგორიც არის გაზიფიცირება, როგორიც არის წყლის პრობლემები, როგორიც არის ძალიან ბევრი სახლის, დანგრეული სახლის ან დანგრევის პირას მისული სახლის რეაბილიტაცია და თქვენიცით, რომ ძალიან დიდი მასშტაბის სამუშაოები მიმდინარეობს მერიის ინიციატივით. რასაც ვერწდება მერიის პროგრამა, ჩვენ ვესტებით, რომ მაქსიმალურად მეტი ინვესტორი მოვიზიდოთ, ვინაიდან საინვესტიციოთ არის ძალიან საინტერესო ადგილი და რასთავალია მეტი წანისელი ჩართოთ, თუნდაც სამშენებლო, ინფრასტრუქტურულ, ტურისტულ თუ დასაქმების მსგავს პროექტებში. მე ვთვლი, რომ რეალური კონკურენცია შეიძლება იყოს მხოლოდ საქმეში და არა დაპირებებში. ჩვენ 8 წლის განმავლობაში დავამტკიცეთ, რომ შეგვეძლო რეალურად და შეგვიძლია საქმის კეთება, ანუ 8 წლის წინანდელი საქართველო არ და თბილისი აშკარად თუ შეადარებთ და თუ გავიხსენებთ იმას, რა იყო და რა არის სადა დედამიწა, შეიძლება ითქვას და ჩვენ გვაქვს რეალური ამბიცია იმისი, რომ გავაგრძელოთ იგივე ტემპში. ლეიბერისტული პარტია ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატებს დებატებში იწვევს. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი კახა ზაგანიას განცხადებით, მართველი გუნდი და ოცნების წევრები შეთანხმებულად მოქმედებენ და ადგილების გადანაწილებას აპირებენ. შრომის პარტიაში ამბობენ, რომ ისინი მზად არიან ოპონენტებთან ნებისმიერ საკითხზე სატელევიზიო დებატებში ისაუბრონ. ნაცურ ოცნების მაჟორიტარი კანდიდატები თბილისში ვერცხლთ მოყვარეობით, ანტიეროვნულობითა და საერთო კრიმინალური წარსულით ისე გვანან ერთმანეთს, როგორც მათი უფროსები. ამერიკელი ბოსების მითითებით ეს ძალები საარჩევნოდ გაიყვნენ იმისთვის, რომ პარლამენტში კვლავ შეერთდნენ და გააგრძელონ ამ ქვეყნის უღმერთოდ ძარცვა და ნგრევა.
Kartuli da sis lideri John Di Bagaturia eronuli bankis im gangargulebas aprotestebs romlis mikhadvita chemotsirulobis kankhortsielebis shemtkhovashi kommertsiul bankebshi angarishis gakhsna fasiania da misi ghirebuleba atlarshi adges. Randomime pensionerba dgesore damizesis gamo kartuli da sistvis simboluri 1 lari shetsirba ver moakhexes. Bagaturia eronuli bankis am gangargulebas uakhloes dgheebshi gaasachivrebs. Dres pensioners romlets moiden imistvis ro chemtvis 1 lari shemoetsirda zogs 2 da 3 laris konda motanili mat utges ro bankistvis unda gadaekhadat 10 lari es ari ustamartloba da dametakhmebit albat usindisoba ase movedit ro mizeluri tankha titon ari chaboritskha magram zaqvda sashinemi tinaagdegoba bankma moktkhova 10 lari Лейбористული партия картулоцნება საჭარაში მაჟორიტარ კანდიდატს უწუნებს. სპეციალურად გამართულ ბრიფინგზე ლეიბორისტული პარტიის საჭარის ორგანიზაციის თავმჯდომარემ დავით რობაკიძემ განაცხადა, რომ ქართულოცნების კანდიდატები ამერიკის გეგმის ნაწილია, რომელსაც საქართველოში 2003 წლიდან მიხეილ სააგაშვილი ახორციელებს. მისი ეთმით ყველაზე ეროვნული ძალა ლეიბორისტული პარტიაა და მისი ლიდერი საქართველოში. დღეს მდგომარეობით წარმოდგენილი კანდიდატები, რომლებიც ოლიგარქმა ივანიშვილმა სააგაშვილის დავალებით შემოგვთავაზა ეს კანდიდატები ანხორციელებენ და არიან იმ გეგმის ნაწილი, რომელიც დაიწერა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტში. მოგიწოდებთ, უარი თქვით ამ შემოთავაზებაზე, უარი თქვით იმ აფიორაზე, რასაც სააგაშვილი ივანიშვილის ტანდემი გთავაზობდა. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სოციალური სამართლიანობის კვლევის ცენტრმა საერთაშორისო გამჭვირვალობის იურისტებთან ერთად რიგით მეორე შეხვედრა ფოთელ დაზარალებულებთან გამართეს. ცენტრი ჯიპასის ფინანსური დახმარებით კონსულტაციას უწევს იმ ადამიანებს, ვისაც ადგილობრივი ხელისუფლების გადაწყვეტილებით 2011-2012 წლებში ავტოფარეხები დაანგრიეს. მიუხედავად მოწვევისა, შეხვედრაზე არ მივიდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. ადამიანის უფლებათა დაცვისა და სოციალური სამართლიანობის კვლევის ცენტრის მონაცემებით ფოთში 3000 ავტოფარეხის დემონტაჟი განხორციელდა და 300 მათგან განსაკუთრება დოკუმენტურად ჰქონდა გაფორმებული. მუნიციპალიტეტიდან მოვიდნენ თანამშრომლები თავისი ტრაქტორით და ანგრიეს ჩვენი გარაჟები. თქვენს ჩვენ რომ მოვითხოვეთ პასუხი, თქვენს მერიის გადაწყვეტება რომ უნდა დაანგრიოთ თქვენი გარაჟები და ჩვენი გარაჟები იყო კანონით აშენებული, ყველა საბუთები ჰქონდა ჩვენ, ელექტრონული ვერსია, რეესტრი სამონაწილე, შენებლობის ნებართვა, მასობრივი გრევას ჰქონდა ადგილი და დაზარალებულია 3000-მდე ადამიანი. შელახულია ადამიანის უფლება, საკუთრების უფლება ძალიან უხეშად. მათ ჰქონდათ რეგისტრაციაში გატარებული საკუთრებები და პირდაპირ მერის დავალებით დაუნგრეს მათ ეს საკუთრებები. Radio Palitra 4 წლის გახდა. Radio Palitra დამოუკიდებელმა მედია ჯგუფმა Palitra Medium დააფუძნა Radio FM 103.9-ზე მაუწყებლობს და საინფორმაციო ანალიტიკური ხასიათისა. მაუწყებლობა თბილისსა და მის შემოგარენში ვრცელდება რადიოს უსმენენ ინტერნეტის მომხმარებლებიც ვებგვერდ Palitra TV G-ს საშუალებით. Palitras მსმენელს საშუალება აქვს პირდაპირ ეთერში გამართულ ინტერაქტიულ დისკუსიებში მიიღოს მონაწილეობა. Radio-ს თანამშრომლებმა დღეს ეთერში გასვლის პირველი დღე გაიხსენეს 4 წლის წინ 17 აგვისტოს. პირველად ისინი აგვისტოს ომის შესახებ მომზადებული მასალებით გავიდნენ პირდაპირ ეთერში. ეთერში გავდივარ და გავაქცევ. იყავი. ეთერში რადიო პოლტრის საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს 12 საათზე ანი ჭითანავა გაგაცნობთ. სამწუხაროდ ჩვენს დაბადების დღეს სევდიანი ისტორია ახლა სიმრავალ მიზეზს რო ძალიან მძიმე დროს მოგვიწია ეთერში გასვლა. ეს იყო რუსეთ საქართველოს ომის პერიოდი 2008 წლის აგვისტო და ჩვენ ვემზადებოდით სექტემბრისთვის ჰქონდა დაგეგმილი ეთერში გასვლა, იყო სამზადისი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ იმ მოვლენებმა რაც განვითარდა აგვისტოში საქართველოში გადაგვეწყვეტინა რომ დროზე ადრე გავისულიყავით ეთერში. ახალი უცხოეთის ახალი ამბებით ბრუნდება პირდაპირ ეთერში. სადაო კუნძულების გამო სამხრეთ კორეასა და იაპონიას შორის დაძაბულობა არნელდება. პრობლემის მოგვარებას ტოკიოს საერთაშორისო სასამართლო დიაპირებს, რასაც სეული კატეგორიულად ეწინააღმდეგება. სეულში დაგეგმილი ვიზიტი გადადო იაპონიის ფინანსთა მინისტრმა, ორი დედაქალაქი ორმხრივი ხელშეკრულებების გადახედვასაც აპირებს.
სადავო კუნძულების პრობლემის გადაჭრის იაპონურ შემოთავაზებას სამხრეთ კორეა უარით პასუხობს. კუნძულების საკითხის განსახილველად ტოკიო ჰააგის საერთაშორისო სასამართლოს მიმართავს. სეულის უარის შემდეგ იაპონიის ფინანსთა მინისტრმა სამხრეთ კორეაში დაგეგმილი ვიზიტი გადადო. იმანო ჰომონია უძლებელია ტაკეშიმაზე სამხრეთ კორეის პრემიერ-მინისტრის ჩასვლა არ გვაღელვებდეს. ასევე ვერ დავიწყებთ იმპერატორის შესახებ სეულში გაკეთებულ განცხადებას. ეს მხოლოდ თავაზიანობის ნაკლებობაზე მიუთითებს და იაპონელ ხალხს შეურაცხყოფს. კონფლიქტის გაღრმავების შემდეგ იაპონია სამხრეთ კორეასთან ორმხრივი თანამშრომლობის ხელშეკრულების გადახედვას გეკავს. სამხრეთ კორეის მთავრობის წევრებს განუცხადე, რომ ჩვენ საერთაშორისო სასამართლოში ვაპირებთ სამართლის ძიებას. არბიტრაჟი გადაწყვეს სეულისა და ტოკიოს დავას. ჩვენ ვიმართავთ გაეროს. ეს ორგანიზაცია დიდ მნიშვნელობას ანიჭებს კანონების დაცვას და იმედია ჩვენს მოთხოვნას ღირსეულად უპასუხებს. სადავო კუნძულებზე გაზის მარაგის შესწავლა ორივე ქვეყანაში მიმდინარეობს. მეცნიერთა დასკვნით იგი რამდენიმე მილიარდი დოლარის ღირებულებისა. აშკარაა, რომ დოქტო სამხრეთ კორეის საკუთრებაა. ტერიტორია ისტორიულად, გეოგრაფიულად და საერთაშორისო კანონების მიხედვითაც ჩვენია და დავის საგანი არ უნდა იყოს. საერთაშორისო სასამართლოში კუნძულების დავის განხილვის იაპონურ ინიციატივას ჩვენ უარით უპასუხებთ და ვაცხადებთ, რომ ამ საკითხის სასამართლოში განხილვა სრულიად უსარგებლოა. გამოცემა ტოკიოს რეპორტიორების მიხედვით ორი სადავო კუნძული მეორე მსოფლიო ომამდე იაპონიის საკუთრებაში იყო. დამარცხების შემდეგ კუნძულზე ამერიკული სამხედრო ბაზა გაიხსნა. 1952 წლიდან კი კუნძული სამხრეთ კორეის საკუთრებაში გადავიდა. ყაზახ ოპოზიციონერს ბრალდება ოფიციალურად წაუყენეს პარტია ალღას დეკემბერში დაბატიმრებულ ლიდერ კაზლოვს ყაზახეთის სასამართლო სოციალური შუღლის გაყვებაში ადანაშაულებს. მას ქალაქ ჟანაუზენში აჯანყებული მენავთობების დახმარებას აბრალებენ, შეგახსენებთ, რომ არეულობების დროს პოლიციამ ცეცხლი გახსნა და ინციდენტს 16 ადამიანი შეეწირა. კაზლოვი და მისი მხარდამჭერები ბრალდებას უარყოფენ, მათ თქმით, საქმე პოლიტიკურად არის მოტივირებული. ამერიკა იმედს გამოთქვამს, რომ პროცესი სამართლიანად წარიმართება. ვაშინგტონი აცხადებს, რომ კანაჩენმა ხელი არ უნდა შეუშალოს ნავთობით მდიდარ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკაში დემოკრატიული რეფორმების გადარებას. Власти нужно найти виновных за ხელისუფლებამ ოპოზიციონერს სრულბრალდება წაუყენა. მათ არ სურთ ნამდვილი დამნაშავეების, კორუმპირებული ჩინოვნიკების და იმპოლიციელების დასჯა, ვისი ბრძანებითაც გაიხსნა ცეცხლი. ნორვეგიის პოლიციის უფროსი თანამდებობიდან გადადგა მიზეზი. დამოუკიდებელი საგამოძიებო კომისიის ის დასკვნა არის მიხედვითაც ერთი წლის წინ ოსლოსა და კუნძულ უტოიაზე მომხდარი ტრაგედიის თავიდან აცილება იყო შესაძლებელი. კომისიის წევრების განცხადებით სამართალ დამცველებმა დროული რეაგირება ვერ მოახდინეს. შეგახსენებთ, ტერაქტის შედეგად 67 ადამიანი დაიღუპა. მასობრივ მკვლელობაში ბრალდებულ ანდერს ბრეივიკს სასამართლო განაჩენს ზუსტად ერთ კვირაში გამოუტანს. მაურიანი პროცესი ბრაზილიაში ბრალდებულთა სკამზე ყოფილი მთავრობის წევრები არიან. უზენაეს სასამართლოში კორუფციული სკანდალის საქმის განხილვა დაიწყო. განიხილება ყოფილი მთავრობის 37 წევრის საქმე, მათ შორის ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტი ლულა და სილვაცა. საუბარია ფულის გათეთრებასა და დეპუტატების მოსყიდვაზე. ბრალდებულები კონგრესის დეპუტატებს მხარდაჭერის სანაცვლოდ ყოველთვიურ ჰონორარს უხდიდნენ. საქმე ბრაზილიაში საყოველთაო განხილვის საგნად იქცა. ადვოკატებმა ბრალდებები უარყვეს და სასამართლო ნიურნბერგის პროცესში ადარეს. კორუფცია ბრაზილიაში ჯერ კიდევ დიდ პრობლემად რჩება. სამართლიანი განაჩენი ეს ის გზავნილია, რომ საზოგადოების ფულის მოპარვა სასჯელით უნდა დასრულდეს. თუ კანონი იკანონებს, ჩვენ ქვეყანას სწორი გზით წავა. თქვენ ტრამპირებული ხართ, ასე ეწოდება ახალ დოკუმენტურ ფილმს ბიზნესმენ დონალდ ტრამპის მიერ შოტლანდიაში განხორციელებულ ეგრეთ წოდებულ აბერდინშაიერის დეველოპერული პროექტის შესახებ. ბულდოზერები, რომლებიც ადგილობრივ ეკოსისტემას ანადგურებენ, უწყლოდ დარჩენილი და საცხოვრებელი ადგილიდან გამოძევებული ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც მიწების გაყიდვას აპროტესტებს. ტრამპის ორგანიზაციის პერსონალის ძალადობა ადგილობრივებზე და პოლიცია, რომელიც ტრამპს იცავს. დოკუმენტური ფილმის პრემიერა ამერიკაში აგვისტოს ბოლოს იგეგმება. greatest thing I've ever done for the environment. And I was very struck by the coverage and ყველა ზემეთ ადგილობრივ გაზეთებში ამ პროექტის ქებამ დამზაფრა. ფანტასტიკური პროექტია და სამუშაო ადგილები გაჩნდებაო. ვინმე მიფიქრა ეკოლოგიურ ზიანზე, არავის ადარდებს დაცული მიწების გაყიდვა და ის, რომ მიუხედავად ყველაფერ ამისა მთავრობამ ტრამპს მწვანე შუქი აუნთო. ყველაფერი ეს გამოძიება საჭიროებს. ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებამდე ორ თვეზე ცოტა მეტი რჩება. საარჩევნო მარათონი კულმინაციას აღწევს და დაძაბულობა იზრდება. გამომცემლობა დოვერმა პრეზიდენტობის კანდიდატების შესახებ სახალისო ნახატებით სავსე წიგნი დაბეჭდა, სადაც ობამაც და რომნიც თოჯინებს განასახიერებენ.
ერთმანეთის პირისპირ და პოლიტიკური ცირკი 2012. ასე ეწოდება ქაღალდის თოჯინებისგან დამზადებულ წიგნს ბარაკ ობამას და მით რომნის შესახებ. ფერადი ნახატებით შედგენილ სახალისო წიგნში პრეზიდენტობის კანდიდატები ხან რომაელი გლადიატორები, ხან შუა საუკუნეების რაინდები, ხანაც სუპერმენები და კობოები არიან. ერთადგილას წიგნის გმირები კალათბურთს თამაშობენ. პრეზიდენტის მაისურს იმედი და ცვლილება აწერია. ხოლო რესპუბლიკათა საპრეზიდენტო კანდიდატს სამუშაო ადგილების შემქმნელი. Actually back in 08 we did ჩვენ ამერიკული მასკულტურა და სიმბოლოები წარმოვადგენთ. კანდიდატები სხვადასხვა როლს განასახიერებენ. მოკურივეები, სუმოს მოჭიდავეები, მებრძოლი რობოტები. ისინი ხალხისთვის ცნობილ პერსონაჟებს ასახიერებენ. თეთრმა სახლმა რამდენიმე ჩვენი თოჯინა ადრე შეიძინა და იმედია არც ახლა გაბრაზდებიან. გამოცემის ავტორები იმედოვნებენ, რომ წიგნი საარჩევნო პერიოდში პოპულარული გახდება. We look at kind of American pop culture and symbols. არჩევნებთან დაკავშირებით ხალხს სახალისო და გამორჩეული შეძენას უს. 2008 წელს ჩვენ ორი ასეთი წიგნი გამოვეცით ობამასა და მაკეინის შესახებ. ამ წიგნებმა ჩვენი იმედები გაამართლა. 100,000-ზე მეტი ეგზემპლარი გავყიდეთ. 2012 წელს კი ორივე კანდიდატი ერთი წიგნის გმირია. პოლიტიკა უხეში და აწეწილი საქმეა. ხალხს კი განსხვავებული, იუმორით სავსე კანდიდატების ხილვას უს და თანაც სასაცილო კოსტიუმებში. ციგნი საშუალებას იძლევა ობამას და რომლის განსხვავებული ფორმა, ან სამოსი მოვარგოთ, შეუცვალოდ გარეგნობას, თმის სტილი, ან აღნაგობა. ციგნის ღირებულება 10 დოლარია. ეს იყო ანდრეისთვის ბოლო ინფორმაცია ახალი პირდაპირ ეთერში 6 საათზე დაბრუნდება დროებით.